პირველი რაც მოგინდებათ რომ შემოხვალთ ტირალას ეროვნულ პარკში გააკეთოთ ჰაერის გადაზიდვის სერვისი თბილისამდე რათა ის უთქოთ ეს გასაოცარი ჟანგბადი და დათქვეთ ამ შვენიერებით პოეტს აქვს ნათქვამი რომ ნისლი ფიქრია მთებისაო და თუ მართლა ნისლში ჩაძირული მთები კიდა რომელიც სულ ტირის და ეს ტირილი განსაკუთრებით რომანტიკულია რასაკვირველია უნდა ჩამოყვიდეთ აჭარაში და აუცილებლად აირჩიე საქართველო აირჩიე ტირალას ეროვნული პარკი